შობა ახალი წლის მოსვლა განსაკუთრებულ სიხარულსა და სასოებას უნერგავს ადამიანის ცნობიერებას. Გამორჩეულად უხარიათ პატარებს ათასფერად მორთული ნაძვის ხეების, სხვადასხვა საჩუქრებისა და თოვლის ბაბუის ხილვა, რაც მათ დიდ სიხარულს ანიჭებს და სწორედ ამიტომაც არის, რომ პატარები ყველაზე მხიარულად ზეიმობენ ამ დღესასწაულს. განსაკუთრებულად დასამახსოვრებელი აღმოჩნდა 2015 წლის დასაწყისი ტყიბულელი ბავშვებისათვის. Муниципалитети социалурат дауцвели, оболи да царчинебули мосавлеებისათვის мажоритари депутатис Элисо Чапицис инициативита да саамшенебло компаниис Редкос хелмзванлис Мириан Катамадзис финансури мхардечерит საქველმოქმედო ღონისძიება მოეწყო. 2 იანვარს ბედობა დღეს 50-მდე ტყიბულელმა მოსწავლემ თბილისის მაკდონალდსის ბავშვთა გასართობ ცენტრში მათთვის მომზადებულ საახალწლო ღონისძიებაში მიიღო მონაწილეობა. მაკდონალდსის მესვეურებმა ჰეფიმილებითა და სხვადასხვა საჩუქრებით დაამახსოვრეს თავი ტყიბულელს სტუმრებს. Თბილისის გრიბოედოვის სახელობის თეატრში გამართულ საბავშვო ზღაპრის მაუგლის ჩვენებას დაესწრნენ და ამ წარმოდგენის შთაბეჭდილებებს ერთმანეთს საინტერესოდ უზიარებდნენ ისინი. Რუსთაველის პროსპექტზე მაჟორიტარ დეპუტატთან ელისო ჩაპიძესთან ერთად ისე ირნეს და საახალწლო ნაძვის ხესთან სამახსოვრო ფოტოებიც გადაიღეს მათ. წმინდა სამების სახელობის ტაძრის სიწმინდეები ტყიბულელმა ბავშვებმა საკრებულოს თავმჯდომარესთან თამას კუბლაშვილთან და გამგებლის მოადგილესთან სოფო ბოჯორიშვილთან ერთად მოილოცეს და მშობლიურ რაიონს შტაბის ჭილებებით სავსე მადლიერნი დაუბრუნდნენ. Მთელს ტყიბულს მივულოცო ოკრიბას. Ეს უმშვენიერესი დღე მე მინდა დაგბედებოდეთ ყველაფერი სიკეთე, ბედნიერება, სიხარული, ხვავი, ბარაქა, ჯანმრთელობა რაც მთავარია და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ამ იდეის სულის ჩამდგმელს მირიან ქათამაძეს, მინდა ვუსურვო მას წარმატებები. Ის ძალიან ბევრ რამეს უჩუმრა დააკეთებს ტყიბულის რაიონისათვის და სერიოზულ ქველმოქმედებას ეწევა. Მე დარწმუნებული ვარ ის ბავშვები, რომლებიც დღეს იყვნენ თბილისში, ნახეს არაჩვეულებრივი სპექტაკლი, იყვნენ სამებაში, ძალიან ბევრი ლამაზი ადგილი მოინახულეს ჩვენი დედაქალაქისა, უფრო მეტად დაინტერესდებიან იმით, რომ ისწავლონ, იყონ წარმატებულები, იყონ ბედნიერები, მათგან ჩვენ ველოდებით, რომ გამოვა ბევრი ექიმი, პოლიციელი, პედაგოგი, დეპუტატი, მინისტრი და ასე შემდეგ და ყველა მათგანს ფუხთი მადლობას იმისათვის, რომ ჩვენ გვაჩქეს არაჩვეულებრივი დღე. ფიქრობ, ძალიან კარგი დღე იყო, ძალიან დიდი მადლობა, კიდევ მოვაწყოთ ესეთი კარგი დღეები, ერთმანეთს უფრო ახლოს გავიცნობთ და დავახლოვდებით ვიმეგობრებთ და რა ვიცი, ყველაფერი კარგი იყო, ძალიან დიდი მადლობა. ყველას ვულოცავ დამდეგ 2015 წელს ჯანმრთელობას და კარგად ყოფნას ვუსურვებ. დღევანდელი დღე კი ძალიან მომეწონა და რავი, იმედი მაქვს ყველაფერს უმეწონა.